ახლა კი გვინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი ჯგუფი, რომელიც ბატონმა ალექსანდრე ბასილაიამ შექმნა. ბატონი ალექსანდრე ბასილაიას მიერ შექმნილი კვინტეტი. მიესალმათ, მათ ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურეს შარშან წინახობის ფესტივალზე, ასე რომ მოგესალმებით ბასილაიას კვინტეტი. დიდი მადლობა თიკა. მოგესალმებით. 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 წავიდა. სკანი სომე ურკუთა ურენა მოსკოვიშა მიდარდესო იმბერი ათექირედო იროთქუან სიმართლესო მუნა ფასე ფაჩუსიდო მოძიდან ასინათლესო მუშას გუმახარებელსუნ დერებ მიოცანცალანს ბრელოშ სამეთ ჩკინუს ალინს ბუნება კდაცალას ნიშრავსუ თაგეჯებ გერიშ კატხაბარალი ეჩკამესი სვაკი მინე ასაზუ მაზარალი გლასმოსკემუნა ვარამჩამ ვარამი მალასკამ ხოკიდე შარიკადო ვარამი არამიდო შარიკა არიკადო ვარიკა არამიდო შარიკა არიკადო ვარიკა Ara mi do sharika, ara mi do sharika, ara mi do sharika, ara mi do sharika. Vasena, skinki ana komunizmi, skeli ana ni nada. Ure venturi
Kotkop zorem gemoşa Didi madloba. Ez gakhlavt Badoni Aleksandre Basilayas mir shekhnili kvintedi, romosats zalas da khones araklebs maestro Gela Parchukidze. Didi madloba mas.